გამარჯობა ეთერში სტუდია ვაშინგტონი ამერიკის ხმის და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროგრამა. დღევანდელ 5-წუთიან გამოშვებას მე მაია ქვარცხავა წავიყვან. Ურშაბათს თანამდებობა დატოვა ოსტინ მილერმა, შეერთებული შტატების არმიის ბოლო ოთხვარსკვლავიანმა გენერალმა, რომელიც ავღანეთში ამერიკის შეიარაღებულ ძალებს მეთაურობდა. ეს ფაქტი ვაშინგტონის ბევრი ოფიციალური პირის მიერ ავღანეთში შეერთებული შტატების ყველაზე ხანგრძლივი 20-წლიანი ომის დასრულების სიმბოლოდ იქნა აღქმული. ავღანეთში გამართულ სპეციალურ ცერემონიაზე, რომელსაც ქვეყნის მთავრობა ესწრებოდა ფლორიდის შტატიდან, ავღანეთში გაფრინდა კენეთ მაკენზი, შეერთებული შტატების საზღვაო ფლოტის გენერალი. ფლორიდაში ბაზირებული მართვის ცენტრის დაქვემდებარებაში იმყოფებიან ცხელ წერტილებში მყოფი ამერიკული არმიის ქვედა ნაყოფები, მათ შორის ავღანეთში, სირიაში და ერაყში. გენერალმა მაკენზიმ ქაბულში ხაზი გაუსვა ამერიკის მზაობას მომავალშიც აღმოუჩინოს დახმარება ავღანეთის უსაფრთხოების ძალებს. ავღანეთში თალიბანის სახმელეთო იერიშები გრძელდება. თალიბები ახლა ქვეყანაში გაცილებით მეტ ტერიტორიას აკონტროლებენ, ვიდრე ავღანეთში ამერიკული და ნატოს ძალების შესვლიდან მოყოლებული ნებისმიერ სხვა მომენტში. შეერთებულმა შტატებმა სცადა ქვეყანაში მიმდინარე ომი სამშვიდობო შეთანხმებით დაესრულებინა, რომელიც თალიბანს და ავღანეთის პრეზიდენტ აშრაფ ღანის მთავრობას შორის დაიდო. მაკენზის განცხადებით, მართალია ავღანეთის პროვინციული დედაქალაქები ახლა რისკის ქვეშ იმყოფებიან, მაგრამ შეერთებული შტატების მიერ მხარდაჭერილი უსაფრთხოების ძალები მზად არიან პროვინციული დედაქალაქებისთვის მეტგრად იბრძოლონ. ამერიკის სამხედრო მისიის ბოლო დღედ პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა 31 აგვისტო გამოაცხადა. ამ თარიღამდე გენერალ მაკენზის კვლავ შეეძლება თალიბანის წინააღმდეგ საჰაერო იერიშების თაობაზე განკარგულების გაცემა. სექტემბრიდან კი ის უფრო მეტად ალ-ყაიდას და დაჯგუფება ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართულ ანტიტერორისტულ ოპერაციებზე იქნება ფოკუსირებული. Moldova-მ ევროპის უღარიბესმა ქვეყანამ ვაშინგტონიდან COVID-19 ვაქცინების პირველი პარტია მიიღო. შეერთებული შტატები 3.5 მილიონი მოსახლეობის მქონე ქვეყანას საერთო ჯამში 9.5 მილიონ ჯონსონი და ჯონსონის ერთდოზიანი ვაქცინით დახმარებას დაპირდა. პირველ პარტიაში 150.000 ვაქცინაა. ქვეყნის პრეზიდენტმა მაია სანდუმ მადლობა გადაუხადა შეერთებულ შტატებს გაწეული დახმარებისთვის და თქვა, რომ ეს მათ ადამიანთა სიცოცხლის გადარჩენაში დაეხმარება, დაიცავს მოქალაქეთა ჯანმრთელობას და პანდემიის გავრცელებას შეზღუდავს. ქვეყანაში ჯერჯერობით COVID-19-ის წინააღმდეგ 305.000 ადამიანია აცრილი, მოსახლეობის დაახლოებით 11%. მოლდოვაში ინფიცირების მაჩვენებელი 257.000 საჭარბებს. COVID-19-ის გართულებებით კი გარდაიცვალა 6.207 ადამიანი. შეერთებული შტატებიდან ვაქცინებით დახმარება უკვე რამდენიმე ქვეყანას მიეწოდა, მათ შორის ავღანეთს, ინდოეთს, ინდონეზიას, ტაივანს და სამხრეთ ამერიკის რამდენიმე ქვეყანას. პრეზიდენტ ჯო ბაიდენის ადმინისტრაციას აკრიტიკებენ იმის გამო, რომ მან ამ დრომდე დაპირებული დახმარების მხოლოდ 9% გააგზავნა. Sometimes we have to work through legal barriers, we have to work through regulatory barriers. თეთრი სახლი აცხადებს, რომ შეფერხებები იყო რეგულაციებში, COVAX-თან სხვადასხვა ვაქცინების კოორდინაციაში, ტრანსპორტირებაში, შენახვის წესების დაკმაყოფილების მხრივ, ვაქცინაციის ადმინისტრატორების წვრთნასთან, ვაქცინების ვადებთან დაკავშირებით და სხვა ლოჯისტიკური პრობლემების მიმართულებით. რიჩარდ ბრენსონი ისტორიაში შევიდა როგორც პირველი მილიარდერი, რომელმაც კოსმოსში საკუთარ კომპანიაში დამზადებული ხომალდით იმოგზაურა. ბრენსონის გაფრენამ ასტრონავტთა ტურიზმს კაცობრიობა კიდევ ერთი ნაბიჯით დაუახლოვა. კომპანია Virgin Galactic-ში დამზადებულმა რაკეტამ სტარტი კვირას ნიუ-მექსიკოდან აიღო. კომპანიის განცხადების მიხედვით, რაკეტამ კოსმოსში წარმატებით იფრინა. კვირის რეისი კომპანიისთვის რიგით 22 საცდელი და პირველი სრულ ეკიპაჟიანი გაფრენა იყო. საკუთარი გამოცდილების შესახებ 71 წლის ბრენსონმა კოსმოსიდან ასეთი გზავნილი გაავრცელა. So all you kids down there, I was once a child with a dream. ყველა ბავშვს მან ქვემოთ მინდა ვუთხრა. მე ცოდესღაც ბავშვი ვიყავი და ვარსკვლავებს ოცნებით შევყურებდი. ახლა ზრდასრული ვარ, კოსმოსურ ხომალდზე, სხვა არაჩვეულებრივ ადამიანებთან ერთად ვიმყოფები და შევყურებ ჩვენს ლამას, ლამას დედამიწას. მე ოცნებათა მომდევნო თაობას მსურს ვუთხრა. თუ კი ჩვენ ეს შევძელით, უბრალოდ წარმოიდგინეთ, თქვენ რისი გაკეთება შეგიძლიათ. ერთ კვირაზე ნაკლებ დროში კოსმოსურ ვოიაჟს კიდევ ერთი ამერიკელი მილიარდერი, ამაზონის დამფუძნებელი, მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანი ჯეფ ბეზოსი გეგმავს. ბეზოსმა ავიაკოსმოსური კომპანია Blue Origin-ი 2000 წელს დააფუძნა. ის ქალაქ ვესტ-ტეხასიდან სრულად ავტომატიზებული კაფსულით მიფრინავს.
Am ყოველივეს Elon Musk-ის კომენტარის გარეშე არ ჩაუვლია. Ამერიკული კოსმონავტიკის კერძო მიმართულებაში აქამდე Musk-ი დომინირებდა, თუმცა ის კოსმოსში ნამყოფი არ არის. დიდი განსხვავებაა კოსმოსში გაფრენასა და ორბიტამდე მიღწევას შორის, დაწერა მან Twitter-ზე ცოტა ხნის წინ. Musk-ის კომპანია SpaceX-ი კოსმოსურ ხომალდს ორბიტაზე ხშირად უშვებს და კოსმოსში მხოლოდ რამდენიმე წუთიანი ფრენებით არ შემოიფარგლება. თავად Elon Musk-ი ახლა Mars-ზე გაფრენას უმიზნებს. Сол ეს იყო დღეს. მე მაია ქვარცხავარ და თქვენ უყურებთ სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმის და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროგრამას. სხვა საინტერესო სიახლეების გასაცნობად შემოგვერთდით ამერიკის ხმის ვებგვერდზე www.amerikiskhma.com, ასევე ჩვენი Twitter-ის, Facebook-ის და Instagram-ის ოფიციალურ გვერდებზე. დროებით.